გამარჯობა მეგობრებო, დღეს გამოვძერწავთ რაღაცა გმირებს. ნო ეს მინდა აი ამ ეს პატარას, აი ეს პატარა მე მინდა რომ ეს დინოზავრი, პატარა პაწუკა დინოზავრი გამოვძერწო. ეს უფრო საყარე, ამას უყურეთ. ამას უყურეთ. ან და ამას. აი ეს მაგარი საყვარელი. ეს არც ისე. ეს ბამპერს ყავს. დადენო. კაი, დავიწყებ. ეს მართლა ძალიან კარგი საზერწია, როგორც ვთქვით. ეს ძველია და არც არაფერი არა. ეს მრავალი მაგარი რაღაცა. ამით შემიძლია გავაკეთო კიდე რაღაცა. სხვა რამე. აი მე ახლა ეს დამჭირდება, ავიღებ ცოტა. კარგია? კარგი. ეს ცოტათი თეთრი, შავი როგორ რა შავი რა გინდა? თეთრი, შავი. მე ამას წარმოვიდგენ. აა კიდე კაი იმას რო ბევრი არ უნდა მე ახლა თავიდან უნდა გავაკეთო. ბატონო, რა კარგი იყო. სხვანაირად უნდა გავაკეთო. თავი მინდა ძალიან პატარა იყო და პაწუკას. აი ესეთ. მეგობრებო, თქვენ გიყვართ ეს პლასტელინები? აი ეს. ვინც პირველს გააკეთებთ ამ ვიდეოში ლაიკი, ამას გაჯუქებთ. მთავარია მისამართი მოგწეროთ. და კიდე გვითხრათ, სად ცხოვრობთ და სად არა. ამერიკაში თუ გერმანიაში ჩვენ ვერ მოვალთ. ანუ საზღვარგარეთ ჩვენ ვერ მოვალთ. რავი, ჩვენთან უნდა იყოთ ზუგდიდში ან თბილისში. ეხლა ჩვენ ზუგდიდში ვართ, მაგრამ მე რამდენიმე პლასტელინს წავიღებ, რომელიც მქონდა შენახული და შემიძლია იქ კიდე გაჩვენოთ. გაჩუქოთ. მეტი რა.